ფედერაციის პრეზიდენტი. დაჯილდოვეს BMW Club Georgia ქუთაისის პრეზიდენტი. იო საუთბეკა. მეორე ადგილზე გავიდა. რომელი გავიდა ძმებისგან მეორე ადგილზე? რომელი ხელხელაური გავიდა მეორე ადგილზე? ავტო ხელხელაური გავიდა მეორე ადგილზე. აპლოდისმენტები ავტოს. და მესამე ადგილზე. მესამე ადგილზე. თუ ეს ვარავნია ვიდეო მესამე. პირველ ადგილზე გავიდა ავტოს ძმა და თახელხელაური უმოცოთ უმოცოთ. ბატონო ვასკა, BMW Club Georgia-ს პრეზიდენტი, რამდენი პრეზიდენტები ყავს აქა? ამბავია. პრეზიდენტი გადაცემს პრიზს. გილოცავთ, გილოცავთ დათა. ესეო გამარჯვებას. მეორე ადგილზე წინ ამზრავებში გამარჯვა ვანო ზედგინიძემ. მიულოცოთ ვანო, სადა ვანო? ვანო მიულოცოთ. და პირველ ადგილზე წინა ამზრავში გამარჯვა გიორგი ხაშიტაშვილმა. ხაშიტაშვილმა მიულოცოთ გიორგის. ხაშიტაშვილმა